რა ხდება გლდანის საპყრობილესთან უკვე მეორე დღეა პატიმრების მშობლები შვილების ნახვის მოლოდინში არიან. ისინი რამდენიმე საათია საკუთარ რიგს ელოდებიან. მათ უფლება მისცეს, რომ პატიმრებთან საკვები და ტანსაცმელით შეიტანონ. ჩვენი კორესპონდენტი მალხა შკადუა მუშაობს გლდანში ციხესთან. ჩვენ მის პირდაპირ ჩართვას გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. მანამდე კი ვნახოთ რა ხდებოდა ღამით გლდანის მერვე საპყრობილესთან. დილამდე ციხეში პატიმრების ოჯახის წევრები ჯგუფ-ჯგუფად რიგის მიხედვით შედიოდნენ. მშობლების ნაწილი ამბობს, რომ მათი შვილები ნაცემები არიან. ციხის ტერიტორიაზე სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც იქ სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოჩნდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ექიმებმა საპყრობილეში საავადმყოფოდან წამოყვანილი პატიმარი მიიყვანეს. ეს ინფორმაცია ოჯახის წევრებს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელმა დაუდასტურა. მთელი ღამის განმავლობაში მსჯავრდებულების მშობლებთან ერთად ციხის ტერიტორიაზე იყვნენ სტუდენტებიც. თქვენ ყველას ხმარო გაგეხოთ დედებსაც და არ შეგშინებოდათ უკეთესი სიტუაცია იქნება. გრჩელდება კარბელაშვილის განცხადება, რომ თურმე ის ითხოვს ციხეებში შესვლას. ჩვენ არ გვჭირდება მათი შესვლა, ისინი უკვე იყვნენ ციხეებში. და კიდევ ერთი, პატრული არის ჩვეულებრივად რეინკარნირებული ახალაია. ისევ ახალაია შედის ციხეში ხალხნო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა შერბილებული მეთოდი იქნება. არ იცოდნენ არაფერი, ეს გაიგეს ჩვენგან. ისმის რაღაცები, რომ ხალხი არის ისმის და რაღაცა რო ხდება, მაგრამ რატო ხდება და რისთვის ხდება, ეს არ იცოდნენ. დაახლოებით ჰქონდათ გაგებული ინფორმაცია, რაღაცა კადრები გადიოდა და მე გათიშეს ეს რატო. სახეზე იმდენად არ აქვს, მაგრამ ტანზე არ აიწია და არ მანახა. მე როდესაც უთხარი, აბა შვილო, ის არ აუშავს, დამთავრდება ერთი კვირაო და რაღაც. ძალიან ფსიქოლოგიურად არიან ისეთ დღეში, რომ შეშინებულები ვერაფერსაც ვერ ლაპარაკობენ.